ეს ვართ ლაგოდეხში ხალხო, სოფელში წავედი და დავაგემოვნებთ ყველაზე მჟავე კამფეტებს. Brain Blasters-ი ქვია. ხუთი ლეველი აქვს სულ სიმჟავის ამ Brain Blasters. პირველი ლეველი, მეორე, მესამე, მეოთხე და მეხუთე. და ეხლა გავყვებით და ყველას გავსინჯავთ. დავიწყოთ პირველით, მანამდე აუცილებლად გამოგვიწერე, არ დაგავიწყდეს. დიახ, დიახ, დიახ. აა, ამდენი? 3 2 1. არ არის მჟავე. ჩვეულებრივი კამფეტია. მეორე ლეველი. ნახოთ აბა ერთი. კევია ეგ. კევია. ესმე. მმ. ცუდი გემო აქვს უბრალოდ. მოკლედ მეორე ლეველი უკვე მჟავია რა. მშვენიერი. მესამე ლეველი ეს არის ხალხო რაღაც სითხე. დუდა. იღლიბში წასასმელი სითხე. ბიჭო მჟავე არის. თან მაგარი, მაგრამ ძალიან ცოტა სინჯა ეგ. ალბათ მე რო გასინჯო მიითიშები. მაგარია. ეს კაია, ეს იყიდეთ. ოღონდ გაჭერით და ისე დალიეთ. მეოთხე ლეველი. ეს არის აი შუშქუნებივით რო არის, ალბათ ეგეთია და იცი რა მეც. აი მე ეს არა მჟავია. დედა უდირე. ეს რა იყო, ჩემი კაი? ბაბას გირჩევთ აუცილებლად, ეს არის მეოთხე ლეველი და არის აი ძალიან მჟავე მართლა. და მეხუთე ლეველი ყველაზე ძლიერი. აი ესეთი კამფეტებია. აუ დამელოდე რა. რა მჟავეა. დედა უდირე. გიოი ჩააყოლე რა, მიდი რა. მიდი ჩააყოლე, ჩააყოლე. აუ ვაიმე. ძალიან მჟავეა. როგორ უნდა გაიგო, რამდენად მჟავე არის რაღაც, ზოგადად. თუ სახე მაიმუნის პროჭივით შეიკუმშა, პროჭის ღარივით, ესე იგი მჟავეა. კატასტროფა! ესენი ერთად არის იმენა მკვლელობა ხალხო. კრისტი, მოდი, მოდი. მოდი გადაგისვა ენაზე. მესამე ლეველის ზევით, ანუ ამას, კამფეტებს და აი ამ შუშხუნას გირჩევთ, ძალიან მაგარია ყველა.